ძალიან სასიამოვნოა რა. იწერა რომ დაიწყე დაკრო, რაღაცა ისე ვიყავი ჩაფლული ტელეფონს. ტელეფონს სკროლობდი და აი უცბად მომენტა გაჩერება და მოსმენა. ძალიან სასიამოვნოა. ან ვინა თუ არა შენ ყურადღებას იზიდავს და აჯაჭვებს ამ ხმაზე. ო, ჰარმონია შემოაქეგრებს ფსიქიკაში რაღაცა სიმშვიდე. კი. აა ბანსური ხა წერა როგორც თქვი, უფრო არის ზეციური სამყაროსთან მაკავშირებელი ხიდი. თუ დიჯირიდუ მიწასთან გვაერთიანებს, ბუნებასთან გვაერთიანებს, ჟღერადობაც ეგეთი აქვს, რაღაცნაირი ჭექარე ხმა აქვს. ბანსურის თვითონ სახელიც ძალიან ჰაეროვანი სახელი ბანსურია, დიჯირიდუარი. ბანსურიში როგორ ამოყავი თავი? დიჯირიდუზე რო ვუკრავდი, ერთი რომ მეგონა თავიდან რომ სიო ეს იყო, რაზეც უნდა დამეკრა და მორჩა. ერთი ფიქრი სულ მღრღნიდა რომ კიდე იყო ერთი. კიდე იყო ერთი ინსტრუმენტი, ოღონ ამ შემთხვევაში. ნუ შეხა თუ კიდე რამე ფიქრი, რომ კიდე არის რაღაცა. აა უკვე არის ის, რაც მინდოდა. ამ შემთხვევაში რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ შინაგანი, როგორ თქვა, რა დავარქვა, ხედვა, ხედვა უფრო ვიზუალი ხედვა არ მტოვებდა. აი რაღაცნაირად ყოველთვის ჩემ თავს ხედავდი ფლეიტით ხელში ყველგან. ესე იგი, სადაც არ უნდა ყოფილიყავი, სადაც არ უნდა წავსულიყავი, ფლეიტა ან ხელში მეჭირა, ან ხარზე მქონდა მოკიდებული. ეგრე ხედავდი რომ გეჭირა, მაგრამ არ პირდაპირ. არა, მეჭირა, მაგრამ არ ვიცოდი რა ფლეიტა იყო, იმიტომ რომ ფლეიტა ანუ რეალურად გეჭირა. რეალურად არ მეჭირა წარმოსახვაში. ეს ვიზუალი მქონდა შინაგანად დამყვებოდა ყოველთვის, რომ აი მომავალში მოვიდოდა ესეთი დღე, როცა მე ფლეიტით ხელში უნდა ყოფილიყავი. არ ვიცი კონკრეტულად რომელი ფლეიტაზე არის ლაპარაკი, რომელი ფლეიტა არის ჩემი. იმიტომ რომ აქამდე რაც მქონდა ფლეიტები მოსმენილი, დიჯირიდუსავით არ დამართნია რა რაღაცა ექსტაზი და რაღაცა და დიდად არც მომწონდა ხმა. განსაკუთრებით ევროპული კლასიკური ფლეიტის ხმა, რატომღაც ანუ ძალიან დიდი პატივისცემა ძალიან მიყვარს, მაგრამ აუ ჩემში არიჯდა ეს არასდროს. და არ ვიცოდი რა ფლეიტა იყო, რომელი იყო, სად მეძებნა და მე იყო ასეთი რაღაც, რომ რაღაცას ვაკეთებდი, ვხატავდი და უსმენდი მუსიკას და ეს იყო ჰარი პრასად ჩაურასიას დაკრული რაგაში ვრანჯალი. და უსმენ ამას და ხვდები, რომ ვერ ვარ კარგად. რაღაცა ხდება აი. ხედა რა რაღაცა მჭირს ახლა და რა ხდება ვერ ვისვენებ. ხედა რომ გული მილგובה, ოღონდ გული ვეღარ გდებს საგულში, რაღაცა ეხება ამ გულს და ადნობს და რაღაცა
უსაშველო სიყვარულს და სიამოვნებას და ამ გულის რგობას განვიცდი და გაკეთებს ამას ეს მუსიკა ამ ადამიანის დაკრული და რო წავედი მე დავსერ შემოუძებნე რა არის რა ინსტრუმენტია აღმოჩნდა რომ არის ბანსური ოსიო მან თქვი რომ ეს არის ბანსური არის ის ფლეიტა რომელიც უნდა შემოვიდეს ჩემ ცხოვრებაში და დაველოდე იმ მომენტს როცა უკვე ვიყიდდი ნამდვილს ნამდვილიო სტატის გაკეთებულს და როცა მოხდა ეგ ძალიან სასაცილო იყო ან როგორც წესი როცა ბანსურიზე იყებ დაკვრას უნდა დაიწყო პატარა ბანსურისგან სადაც ამხელა რო თითები კარგად მიგწვდეს ყველაფერი და მე მომწონდა ეს დაბალი ხმები რა ბასი და დაბალი ტონალობები და ოსტაც მივწერე რომ მეთქი ყველაზე დაბალი გამიკეთე რაც არსებობს მეთქი ყველაზე დაბალი ბანსური მინდა თქო და კაიო რა პრობლემა არისო და ჩამოვიდა აი ეს რომელსაც რო დავინახე შემეშინდა პირველად მეთქი ეს რა არის ატო არის ამხელა თითებს ვერ ვაწვდენდი ვერც ქუჩებზე ვიდებდი ვერც ფერავდი საერთოდ ანუ იმენა დიდი იყო და მოუხერხებელი რომ შემეშინდა რა მეთქი ამაზე როგორ უნდა ვისწავლო დაკვრა რა შარში გავყავი თავი მაგრამ რა ძალიან ბევრი ვიწვალე პირველი ერთი თვე ვცდილობდი რომ საერთოდ ხმა მოეღო მაგრამ რაღაცნაირად გაიტანა და მე შევებუე და მე მითხრეს მომავალში რომ ეგ რა ქენიო კაცო ასეთი თუნდა დაგეწყო იტო მომაჩო და ხო ასეთი თუნდა დაგეწყო და მე მაგრამ უკვე ეს გამჯდარი მქონდა თითები და რაღაცა მაგრამ ნუ ასე დაიწყო ჩემი ბანსურისთან ეგრევე ძიმე არტილერიით დაიწყო პირველი შეხება იწყება კოცნით ფლეიტაზე. შიში იყო თავიდან რომ ძალიან დიდ რაღაცას შევიჭიდი. არა იმიტომ რომ ზომაში დიდი არის ინსტრუმენტი, იმიტომ რომ ჩემთვის აქამდე გაუგებარი იყო საერთოდ ეს ნოტების მოწყობა და მელოდია და ყველაფერი, იმიტომ რომ დიჯირიდუში გვაქვს ერთი ნოტი. ჩემთვის რაღაც ის ძალიან უცხო ადგილში შესვლას გავდა, სადაც არავის არიცნობ, არიცი როგორა წესები, არაფერი არიცი ხარ აბსოლუტურად უი არაღო უცოდინარი არაფრი აი ჰაერში გამოკიდებული და მაგითო ძალიან დიდი ღელვა იყო და მაგრამ ეს პირველი შთაბეჭდილება ამ ინსტრუმენტის მოსმენის იმდენად ძლიერი იყო და იმდენად გულში მქონდა ეს ღრმად გამჭდარი და იმდენად მანამდეც აი სულ მქონდა ფლეიტის მელოდინი რომ მაინც ვეცადე და რაღაცა მერე მასწავლებელიც გამოჩნდა და ეხა ბანსურის ბიოგრაფიაც მაინტერესებს იმიტომ რომ როგორც ჩანს ესეთ მუსიკალურ ინსტრუმენტებს ძალიან შთამბეჭდავი ისტორიები აქვთ დიჯირიდუსი არის იყოს ისე აღმაფრთოვანა სულგანაბული გისმენდი და ძალიან ბუფ აფეთქდა გონებაში რაღაცა და თანწერან თქვი და ეხაც მინდა რომ გავიმეორო რომ დიჯირიდუს ბიოგრაფია რომ ახსენე ესეთი სიტყვა დიჯირიდუს ბიოგრაფია კი არა მთელი სამყაროს ბიოგრაფია არის დიჯირიდუში მოქცეული და ბანსურის შესახებ რა ვიცით არის მაგასაც არანაკლები ამბავი ექნება დარწმუნებული ვარ ბანსურისაც არანაკლები ისტორია აქვს იმიტომ რომ პირველ რიგში თვითონ ფლეიტა საერთოდ არქეოლოგიურად დაც არის ყველაზე ძველი ინსტრუმენტი რაც კი აღმოჩენილა და თვითონ ვედების პერიოდსაც რო შევეხოთ ბანსური არა მაგრამ აი ბანსურის მსგავსი ფლეიტები მისი წინამორბედები უკვე რიგვედაში არის ნახსენები და ძალიან დიდ პერიოდს ითვლის ეს და რა შეეხება თვითონ უშუალოდ ბანსურის წარმომავლობას ბანსური არის ერთ-ერთი ფლეიტა რომელზეც კრიშნა უკრავდა
და ბანსური ნიშნავს, რომ გადავთარგმნოთ, რაც ბამბუკის მუსიკას, ან ბამბუკის ხმას, ან ბამბუკის მელოდიას. ბამბუკის კი ორიგინალი ბამბუკისგან მზადდება და ეს იყო ერთ-ერთი ფლეიტა, კიდე იყო სხვა ფლეიტები, მაგალითად ვამში, მაგალითად მურარი. ესენი იყო სხვადასხვა ზომის ფლეიტები, სხვადასხვა ხმით, სხვადასხვა ჟღერადობით. ბანსური იყო, ну, როგორ თქვა, ძალიან კრიშნასვის ძალიან ძვირფასი. ბანსურიზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ წარმომავლობა როგორც ასეთი შეიძლება მას არ აქვს, იმიტომ რომ ის მარადიულად არსებობს თავის სულიერ რაღაცა რეალობაში. ინდური კლასიკური მუსიკის ძირი და ფესვი არის ვოკალი. ვოკალი არის დედა და ყველაფერი, მოკლედ ინდურ კლასიკურ მუსიკაში ვოკალიდან იწყება ყველაფერი. ნებისმიერი რაგა პირველი იყო ვოკალიდან წამოსული, ვოკალური ტექნიკიდან, ვოკალური შესრულებიდან და ზუსტად სიმღერით სრულდებოდა რაგები და შემდეგ უკვე მომავალში ეს გადმოვიდა მუსიკალურ ინსტრუმენტებზე. ორნამენტები, სპეციფიური ორნამენტები, რაც ინდურ კლასიკურ მუსიკაში სრულდება ფლეიტაზეც, სრულდება ძალიან ისე თითქმის ისე მარტივად როგორც სიმღერით და ძალიან ახლოს არის ადამიანის ყელთან და შეიძლება ჩავთვალოთ, რომ აი როცა უკრავ ეს შენი ყელის და შენი სიმღერის რაღაც გაგრძელებასავით არის და ყველა შემსრულებელს, ვისაც გამომუშავდა როგორც გამომაში თავისი ხმა ინსტრუმენტზე, თავისი როგორ თქვა, იცნობა, რომ აი რომ მოისმენ, იგზნობ, რომ აი ეს უკრავს, ეს მისი ხმა არის, მისი ვოკალია, მაგრამ ინსტრუმენტში, ბანსურიში. და თვითონ სულიერ ასპექტში რაც ხდებოდა იუე კრიშნას ლილებში, ვრინდავანში, ეს კიდე ცალკე ისტორია არის და ძალიან ლამაზი ისტორიები არის, როგორ უკრავდა კრიშნა და ყველაფერი რაც მოძრაობდა, შეშდებოდა, ყველაფერი რაც გაშეშებული იყო, მოძრაობას იწყებდა, გულიდნებოდა და მოკლედ ღრუბლები ვეღარ ბედავდნენ მეხის ხმის გამოცემას, იმიტომ რომ ეს ფლეიტის ხმა იმდენად სასიამოვნო იყო, რომ ცხვენოდაც, რომ მეხის ხმა ყოფილიყო და ძალიან ძალიან ბევრი ისტორია არის ამასთან დაკავშირებული. ინდური კლასიკური მუსიკა, რასაც ვეძახით, ეს არის რაგა, რაგა მუსიკა, რაგა არის მუსიკალური ფორმა და თუ გავყვებით თვითონ რაგის წარმომავლობას, საიდან იღებს ის სათავეს, მისი საწყისები მიდის არა ადამიანთან აქ შემთხვევაშიც, ანუ ადამიანის დაწერილი არ არის პირველი რაგები. ეს რაგები უშუალოდ მიდის პარვატისთან, შივასთან, კრიშნასთან და პირველი რაგები, თქვათ, აი პირველი ხუთი რაგა ზუსტად ასე ვლინდება სამყაროში, ვლინდება რაღაც გარკვეული სულიერი თამაშების გამოვლინების პერიოდში. და ამ რაგებს ჰქონდათ სხვადასხვა დანიშნულება, მაგალითად, როდესაც შივა ასრულებდა თავის გამონადგურებელ ცეკვას, იმის გამო, რომ პარვატის მას იგი დაეწყნარებინა, მან იმღერა რაგა მალკაუნს. ასე შეიქმნა ეს რაგა, რაგა მალკაუნსი. არა მარტო ეს რაგა, კიდევ ბევრი რაგა იყო, მაგალითად იგივე რაგა კედარ, რომელსაც თვითონ კრიშნა ასრულებს, რაგა მეგ, რომელიც იგივე შივამში ასრულა, რომ
ну ასეთი ისტორია იყო რომ წვიმის ღმერთი ინდრა უნდა დაეწყნარებინა და მისი 7 დღიანი გაუჩერებელი წვიმები უნდა შეჩერებულიყო და ეს რა გამექი ამ დროს გაჟღერდა და შეწყდა ეს წვიმა და სხვათა შორის მე ჩვენ შემთხვევაში რაც ხდება ბევრ რაგას აქვს თავისი ბუნება შენარჩუნებული და ასეთი თავისი სულიერი ძალა აქვს შენარჩუნებული რაც თავდაპირველად ქონდა მას იგივე რაგა მექს რომელიც არის ითვლება რაც წვიმის რაგად და ანუ არის ასეთი აღწერილი ჩანიშნული დოკუმენტაციები რომ სადღაც სადაც გვალვა იყო იქ ოსტატები უკრავდნენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ამ რაგა მექს და მოდიოდა წვიმა ამის შემდეგ დაკვრის შემდეგ და ანუ რაღაც და ეს ანუ შეიძლება რაღაც საოცრებად ჟღერდეს მაგრამ თუ გავაანალიზებთ როგორ მოქმედებს უშუალოდ ადამიანზე რაგები და როგორი ზემოქმედება აქვს მე რაღაცნაირად ლაგდება ყველაფერი იგივე აი რაგა მალკანოს რაც ვახსენეთ ეს როცა სრულდება ამ დროს ანჯერ ყველას არ შეუძლია ამ რაგის შესრულება პირველ რიგში იმიტომ რომ ნუ რთულია მეორე იმიტომ რომ ის ენერგია რაც ამ რაგაში დევს და ეს ენერგია ვლინდება ამ რაგის სწორი და ზუსტი შესრულების დროს არის ძნელად როგორ თქო მოსახელთებელი და ძნელად გადასახარში თუ იმ შემსრულებელს არ აქვს ისეთი სულიერი სიმაღლე და სულიერი მომზადება და კონცენტრაციის უნარი რომ ეს ენერგია დაიჭიროს და დაიკავოს შეიძლება მაგალითად შეეშინდეს დაკვრის დროს რაგაზი არ ამბობენ რომ ეს არის უბრალოდ რაღაც ნოტების ნაკრები ან რაღაცა წესები როგორ უნდა დაუკრა არა ეს არის რაღაც წარმოვიდგინოთ პიროვნება, მუსიკალური რაღაც პიროვნული ფორმა, რომელიც არის ცოცხალი, რომელსაც აქვს თავისი პიროვნული თვისებები და ენერგია, ცოცხალი ენერგია, რომელიც დაკვრის მომენტში ვლინდება. და დაკვრის დროს ეს ცოცხლდება ეს ენერგია, ასე ვთქვათ, ნელ-ნელა. კი, ცოცხლდება და ყველა რაგას აი შენ მაგალითად ახსენე, რომ შენ ამასაებელმა გითხრა რომ დროის ამ პერიოდში ამას მოусმინო და ზოგადად დაყოფილია რაგები ასე ამოწესრიგებული რომ 12 ნაწილად ანუ დღის 12 მონაკვეთში იკრება შეიძლება იყოს მზის ამოსვლამდე მზე რომ მოდნავა მოიწერება ამ დროს მე რომ ამოვამზე მაგრამ ჯერ რომ გარიჟრაჟი არ არის ბოლომდე მე რომ უკვე დილა არის მე შუა დღისკენ რომ გადადის და ასე მიუყვება რაც 12 პერიოდს გადის და ყოველ რაგას თავისი ადგილი აქვს და დრო შესრულების და ასევე სეზონი ზოგი რაგები შეიძლება ზაფხულში სრულდებოდეს ზოგი გაზაფხულის იყოს აი გაზაფხული რომ მოდის ამ ეს რაგას სრულდება მაგრამ ეს არ არის რაღაც კაცრი კანონი რომ მაინც ასე უნდა იყოს უბრალოდ აი ამ რაგის ბუნება ვლინდება თავისი სისრულით დროის ამ მონაკვეთში და ამ სეზონზე. ისგან შედგება რაგის, როგორ ვთქვა, მთავარი სათმელი არის რასა. და რასა რო გადმოვთანხმოთ ჩვენს ენაზე, ბევრი განსაზღვრება აქვს, მაგრამ ეს არის გარკვეული გემო, სულიერი გემო, რომელიც ყველა რაგაში დევს და ყველა რაგას აქვს რაც თავისი გემოები. და ფავა, რომელიც არის ემოცია. რომელიც აი ამ გემოს მოაქვს და თვითონ რა განიშნავს აი ამ შემთხვევაში ამ მუსიკალურ შემთხვევაში ფერს წარმოიდგინე რომ გააქვს ფერი რაღაც აი ფერები გაქვს რომელი ფერითაც ხატავ აი ამ განწყობას იცი რა მაინტერესებს როგორ ხდებოდა ამის ჩაწერა ანუ რაგას თავის რაღაცა ნოტები აქვს ხო რაღაცა თავისი სტრუქტურები თლიანად ინდური კლასიკური მუსიკა მოწყობილი იყო ყოველთვის ზეპირ სიტყვიერების მეთოდით. ანუ მასწავლებელი გადაცემდა თავის ცოდნას მოსწავლეს ზეპირად და ის მეორე თავის ხრივ თავის მოსწავლეს ზეპირად და ეს არასოდეს არ იწერებოდა. ინდური მუსიკა რაგა არასოდეს არ იყო ჩაწერილი და ეს კიდე იმიტომ ხდებოდა რომ ანუ ვოკალით გადასცემდნენ ვოკალით კი ვოკალით სხვათაშორის აი ბანსურიც ვოკალურად და ნაწილი ვოკალურად ისწავლება რომ მასალმა შეიძლება გიმღეროს აი ეს ფრაზა და მე შენ ამას აკეთებ უკრავ იმაზე და ამობენ რომ რასაც ვერ მღერი ის შეიძლება ვერ დაუკრა და თუ რამეს მღერი იმას დაუკრავ ძალიან მარტივად და კიდე ერთი მიზეზი რატო არ ხდება ჩაწერა ეს არ არის ფიქსირებული მუსიკა ეს არ არის ისეთი მუსიკა რომელსაც შენ დაწერ
და ვიღაცა გადაშლის და დაუკრავს. ეს ასე არ ხდება. მასწავლებელი შენ გაძლევს იდეას, რაგის იდეას, მთავარ იდეას, მთავარ სათქმელს, მთავარ განწყობას გადმოგცემს, აი ამ რასას გადმოგცემს შენ, გაგრძნობინებს, განახებს როგორ უნდა გადმოცე. ეს იდეა გაქვს მხოლოდ, მაგრამ იმპროვიზაცია შენია. აი ამ იდეის გარშემო შენ აკეთებ იმპროვიზაციას და ეს იმპროვიზაცია შეიძლება იყოს რავი 3 საათიანი და შეიძლება იყოს მთელი ცხოვრება და არც ერთხელ არ გამეორდეს. ის რასა, ანუ ის გემო, რაც ამ რაგაში არის ჩადებული ამ დაკვრის დროს, ის ვლინდება. შეიძლება ეს იყოს მაგალითად სასიყვარულო რაღაცა გემო, რაც სიყვარული, რომანტიკული სიყვარულის რაღაცა განწყობა და აი ზუსტად ეს იკრებოდეს და ეს გადმოიცემოს და ადამიანშიც ასე აისახება. ეს შეიძლება იყოს ძალიან ღრმა მედიტაციური განწყობა, რომელშიც შენში არანაირ რომანტიკას არ იწევს და არანაირ ფიქრს არ იწევს და ეს იწევს იმას, რომ უბრალოდ დაუნჯებული ხარ და შინაგან სიმშვიდეში იძირები. ეს შეიძლება იყოს ირიქით ძალიან სახალისო ბავშვი, აი შენი შინაგანი ბავშვის თამაში და ეს მუსიკალური შესრულება და მუსიკალური გზა იყო სულიერი მსახურების ფორმა და ეს არ იყო ადამიანურ რაღაცა ემოციებამდე დაყვანილი რამ, ეს იყო პირიქით ღვთაებრივთან შეხების ინსტრუმენტი. რომ აი ეს იმპროვიზაცია, ეს მთავარი თემა, ეს ყველაფერი შენ საშუალებას გაძლევდა, რომ ზუსტად აი ამ გემოებით დაკავშირებულიყავი იმ ღვთაებას, ვის მიმართაც არის მიმართული ეს რაგა. სამკურნალო ეფექტები ამასაც ექნება დარწმუნებული ვარ, ხო? იყენებენ ამას აი დიჯიტუსთან შედარებით როგორ? კი, არსებობს რაგა თერაპიაც. მოქმედებს იმაზე, ვინც ასრულებს და იმაზეც, ვინც ისმენს. ჩემ პრაქტიკაში მაგალითად დამიკრავს რაგა იამანი, რომელიც პირდაპირ მზის ჩასვლის, ანუ ამ რაგით ხატავ მზის ჩასვლის ფერებს. ამ მზის ჩასვლის განწყობა არის და ამაში რაც სიყვარულის განწყობა არის კიდე ძალიან დიდი. დაგვრის მერე მოსულა ადამიანი და უთხავს, რომ იცი რა, შენ რო უკრავდი, მე მზის ჩასვლას ხედავდი. და ანუ ეს ხო, ანუ ასეთი რაღაცა ყოველთვის ხდება, აი მაგალითად ყოფილა, რომ უკრავდა ადამიანი იწებს ტირილს. იმიტომ რომ ის ემოცია შენ ამ დროს რაც გააჟღერე, ის ზუსტად მივიდა გულამდე. ზუსტად მოხვდა გულს და ზუსტად აღზრა გულში ის ემოცია, რაც შენ ქონდა დაკვრის დროს ჩადებული და რაგას ადამიანი განუკურნავს უძილობისგან. აი ესეთი რაგა ბაგეშრი არის, ასეთი რაგა, რომელიც ანუ ასე დამტკიცებულია, რომ ეს რაგა კურნავს უძილობას. გადააგდეს მელატონინი, მეგობრებო, ტყუილად რო გიდოთ, ზედად იხართ. ყოფილა შემთხვევა მაგალითად კომიდან გამოსვლისაც, რომ არის ასეთი რაგა დარბარი, რომელსაც აქვს ესეთი უნარი. ნუ რამდენჯერმე მოხდა მართლა, ვინც ადამიანი იყო კომაში, ეს რაგა შესრულდა მის წინ და ადამიანი გამოსულა კომიდან. და ოღონდ ეს ეფექტი რომ მოხდეს, ის შემსრულებელი უნდა იყოს ძალიან მუსიკალურად ძალიან მაღალ დონეზე რაგის შესრულების ამბავში, იმიტომ რომ რაგასთან შეხების რამდენიმე ეტაპი არსებობს და ბოლო ეტაპი არის ის, რომ შენ და რაგა ხდებით ერთი არსება. ქონია მაგალითად შემთხვევა, მომის როცა ჩემი მასწავლებელი უკრავდა, მე გრძნობდი, რომ აი იმ დროს ეს ადამიანი არის ეს რაგა და მე გრძნობდი, რომ აი ამ რაგა ეს რაგა ვხდები, როცა ვისმენ და შენ შეიძლება არ იცოდე რა განწყობადებს ამ რაგაში, რა სულიერი ენერგია დებს, რა დებს საერთოდ, მაგრამ ეს ყველანაირი ცოდნის გარეშე უბრალოდ რეალიზებას იწყებს შენ გულში და პირდაპირ გადმოდის, როგორ თქვა, ვიდან გულში. ოი ხა, გამახსენდა ერთი ამბავი, რომელსაც მოგიყვები შენ და მაყურებლებსაც, არ ვიცი, ერთ-ერთი მეურებს იმ ისტორიას, ახლა რა ისტორიად შენ მოყევი რა. ერთ-ერთი ჩვენი სტუმარი ყავდა ჩაწერილი, ეთნოგრაფია და ეთნოფორი და სვანეთის ფოლკლორზე ვლაპარაკობდით და ნუ კადრს მიღმა ვლაპარაკობდით უკვე სამკურნალო მუსიკებზე, თვითონ ჭიანურზე უკრავს და სხვადასხვა ეთნო
ინსტრუმენტებზე და მაშინ მომიყვა მან რომ მთელი რიგი სამკურნალო სიმღერების გვაქვს სონ ფოლკლორში რაც არ არის გაშღერებული ჯერჯერობით და ერთ-ერთი ამბავი მის ახლობელს ეხებოდა რომელიც კომაში იყო საავადმყოფოში იწვა და ვერანაირი ხერხით ვეღარ ხდებოდა მის უკვე გამოყვანა და ერთ-ერთმა უცხოელმა მეგობარმა უთხრა ამ თუ არ ვცდები მაგ ბავშვის დედას ვინც იყო კომაში რომ მოდი დაუკარი ეგ სამკურნალო სიმღერები რა იცი იქნება მართლა მუშაობს და ამასაც ეთყობა როგორც ჩანს თვითონ ადამიანებიც ასრულებდნენ როგორც მუსიკას მუსიკისთვის და შეიძლება ბევრსაც არ ეჭერა ეს ეგეთი ეფექტი თუ ექნებოდა და როგორც მომიყვა თელი ღამეები იჭდა და უკრავდა კომაში მყოფ ბავშვთან გამოვიდა ეს ადამიანი კომიდან და მე როგორც იხსენებს მუსიკის ხმა მესმოდა და ამას მოუყვებოდიო და ამაზე მინდა რომ მე კიდე ერთი ცალკე გადაცემა მივუძღვნა ქართულ სამკურნალო სიმღერებს იმის მე გონებაში მაგ ჩარჩენილ და მადონა თუ გიყურებ იცოდე ვერ გამექცევი ხო და რა ვიცი რა მხელა შესაძლებლობები გვაქვს მართლა ადამიანებს აი ხელისგულზე სრულიად უსასყიდლოდ უბრალოდ რაღაცა გახსნა საჭირო და გონების გადატანა ცოტა სხვაგან და რამდენი რაღაც შეიძლება მოგშორდეს უბრალოდ რაც ზედმეტი არის ხა ძალიან მარტივად უბრალოდ მუსიკის მოსმენით წეღან საუბრობდი ეს თრამეს რომ ფერები შეიძლება გქონდეს ამ რაგებს რა თუ იწოს ცნობიერების შეცვლის მდგომარეობაში შეცვლას ესეც ისევე როგორც დიჯირედო მაგალითად ამბობდი რომ აი შეეული შეიძლება გაქრეს და იმ მდგომარეობაში გადახვიდე დროისა და სივრცის მიღმა რაც არის რა ხდება ბანსურის შემთხვევაში ბანსურის შემთხვევაში ეს პირველ რიგში მოქმედებს შენს გულზე შენს ცნობიერებაზე გონებაზე და აი როცა დაკვრის დროს შენ შედიხარ აი ამ განწყობაში შედიხარ აი ამ ისეთ მდგომარეობაში სადაც უკვე რაგის ენერგია მოედინება და შენ გრძნობ ამას ამან კი შეიძლება გამოიწვიოს შენში გარკვეული ცვლილება ეს შეიძლება იყოს მაგალითად რაღაც ვიზუალი რაღაც ხილვა რაღაც შეიძლება აბსტრაქტული სურათი ან რაღაც კონკრეტული ფერები რომელიც აი ამ ნაკაც მოყვება ეს შეიძლება იყოს რაღაც კონკრეტული სურათი რაღაც სურათ ხატი რომელიც მხოლოდ ამ რაგაში არის და შეიძლება მე რო ვუკრავ და კიდე სხვა უკრავს მეც და ისიც ამას ვხედავთ ერთი და იგივე ერთი და იგივეს თუ ამ მდგომარეობაში ვართ ნუ მაგრამ ეს უკვე ძალიან მაგარი ხო მაგრამ ხდება ხდება და ჩვეულებრივ შემთხვევაში არის ეს რომ მოაქვს ვიზუალური მესიჯიც მოაქვს ასევე და საერთოდ რაგის მუსიკასთან ერთად ცალკე მხატვრობაც არის ილუსტრირება ამ რაგების რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ხატავენ რაგასაც კი ანუ არსებობს ილუსტრაციები რომელიც აი ეს რაგა ასე გამოიყურება ეს რაგა ისე გამოიყურება და შენ ხატავ როგორც ვიცი და ამ რაგებიდან იღებ ხოლმე ინსპირაციას კი ეს ხდება სპონტანურად თავისთავად შენ ამას არც ელოდები არც იწევ არც გინდა უბრალოდ უკრავ და ხდება გარკვეული ვიზუალური მესიჯის შემოსვლა, რაც მოუხელთებელი ფერადი პულსირებადი ენერგია, ფერა რომელიც მოძრაობს, იცვლება და ცოცხალია, რა თქმა უნდა, არის ცოცხალი და არის, ოღონ დიდხანს არ გენახება, უბრალოდ შემოვა, გავა, მაგრამ ეს შემოსვლა და გასვლა იმენად ჩთამბეჭდავია, რომ შენი ტვინი ამას ყინავს და იმახსოვრებს. და ეს თუ გაუკეთე ამას გაყინოს თუ დაიჭირე და აფიქსირე შენ გონებაში ის ვიბრაცია ყოველთვის გახსოვს და ყოველთვის ამაში დევს ეს ენერგია და მე როცა ეს იხატება მე უკვე ხედავ თურმე რა ყოფილა ზოგადად ეს დახატე და მივხვდი რომ აი ეს დავინახე და ეს არის აი მართლა საოცარ ამბებს ხვევი ხარა საცვისმენ საოცრება რა სასწაული ამაზე მეტი სასწაული რა გინდათ რაღაცა ანატომიური ახსნაც ექნება შეიძლება გამოიწიოს ტვინში რაღაცა ნეიროტრანსმიტერების გამოყოფა იმის დაწევა და რაც ბუნებრივად იწვევს მაგ მდგომარეობაში შესვლა საოცრება შეიძლება ბიოქიმიური მდგომარეობის ხეულში შანსი არ არის რომ შეიცვალოს და უბრალოდ ეს ძალიან ესთეტიკური არის და ძალიან ლამაზია და ძალიან ცოცხალია.
ანუ ის რაც მოდის და რაც ხედავა არ არის უბრალოდ რაღაც თითქოს არ არის რაღაც ქიმიური პროცესებიდან წარმოქმნილი რაღაც სულიერი ფორმა აქვს და სულიერი რაობა აქვს და სიმ ნამდვილია არ ვიცი ხო მაყურებელიც იგრძნობს თუ არა ამას მაგრამ მე მგონი რომ ეგი ენერგია შენგანაც გადმოდის რა ენერგიაზეც საუბრობ ის ენერგია შენგანაც მოდის და ხო ეს უბრალოდ ხდება ეს არის ეს დევს ამ მუსიკაში და ეს დიაში ჩვენი გადაცემის მიზანიც ის არის რომ მაყურებლებს გვინდა რომ გაუზიაროთ რომ რაღაცა არსებობს რაღაცა ძალიან ლამაზი არსებობს, რაღაცა ძალიან საყვარელი არსებობს და ჯანსაღი არსებობს, ჯანმრთელი არსებობს და შეგვიძლია უბრალოდ გავიზიაროთ ის რაც არსებობს.